დაწაცრას, 24 წლის 4 თებერვალს დავიწყე მუშაობა. Сина Салукватес Озуркетში ყველა იცნობს. ის რესპუბლიკის დამსახურებით ბიბლიოთეკარი, ღირსების ორდენოსანი და ქალაქ ოზურგეთის საპატიო მოქალაქეა. მისი და წიგნების ურთიერთობა რამდენიმე ათეულ წელს ითვლის. ბიბლიოთეკა ატარებდა წერლის იაკინთი ლიჩაშვილის სახელობის საქალაქო ბიბლიოთეკას. ხოლო რაიონში, ქალაქ ოზურგეთში მარტო ეს იყო წერლის სახელწოდების ბიბლიოთეკა. ლიშაშვილს ატარებდა ნომერ მეორე საქალაქო ბიბლიოთეკა, ასე იყო ცნობილი. დაიხურა ეს ბიბლიოთეკა 2007 წელში, მოქცეს დანება ხელში, რომ დამთავრებულია მთლიანად, ესე იგი ლიკვიდირებულია ეს. ეს ბიბლიოთეკა ატარებდა 13 დიპლომს, გაუქმებული ბიბლიოთეკა, ჩემი ნებასურვილი, ჩემი ჩაფიქრებით, გადავეცი ეს ბიბლიოთეკა 23000 წელი ინად ფონდს ითვლიდა. გადავეცი ვისთან მივედი მეუფესთან სემინარიის ბიბლიოთეკას. ის სემინარიის იმას ატარებდა. მეუფესთან მივედი, რომ ერთ-ერთ სემინარიის სკოლას გადაცემულიყო ეს ისა რა ქვია ბიბლიოთეკა და არ გავნეულიყო და დაკარგულიყო ეს წიგნადი ფონდი. ყველა ერთად, როცა ლიკვიდაცია მოხდა, 36 ბიბლიოთეკა იყო ჩვენს რაიონში, ყველა შევიდა ცენტრალური ბიბლიოთეკა. დამენანა, რომ პირველი ნომერი წიგნიც, როცა გაიხსნა ბიბლიოთეკა და დაიწყე მუშაობა, პირველი ნომერი წიგნი ჩემი ხელით აღნიშნული იყო და დამენანა იგი, რომ ძვირფასი ბიბლიოთეკა იყო ეს ბიბლიოთეკა და გადამეცა მომავალ თავობისათვის მეტყვი. მეუფე და მეთანხმა, იმის შემდეგ წავედი საკრებულოში, იმის შემდეგ კულტურის სამინისტროში, ცენტრალური ბიბლიოთეკაში, გასულა მთლიანად, ესე იგი, და დადგინდა, რომ ეს ბიბლიოთეკა გადაცემული ყოფილიყო, ისე რა ქვია, გაბრიელ ეპისკოპოსის სახელობის სემინარის სკოლის ბიბლიოთეკა და დღეს ითვლება, ეს იყო 2007 წელი. ხვაზმოს ბიბლიოთეკას ახალგაზრდებთან ყოველდღიური შეხება აქვს. სამრევლო სკოლაში განთავსებულ ბიბლიოთეკაში მას ბევრი ადამიანი სტუმრობს. მისი რჩევა ბევრი იკითხონ. ბატონ ზინას ვიცნობ. 3 წელია, ის ძალიან კარგი ქალბატონია. ძალიან კარგი მრჩეველი არის და რასაც მითხოს რომ წიგნები წავკითხო, ყველა კარგი წიგნია. დღეს ჩვენ ძალიან კარგად იცით. ციგნის სიყვარული შეცვალა კომპიუტერმა, მაგრამ ციგნი ეს არის უდიდესი განძი, ცხოვრების მეგზური, რომელიც ყოველდღიურად განა იმითი რა ქვია კომპიუტერით ვიგებდეთ, ჩვენ კარგია ინფორმაცია, მაგრამ ციგნიდან აღებული ისტორია და წიგნიდან დანახული სამყარო სულ სხვაა ჩემო ძვირფასო ადამიანი. ქალბატონ ზინას თანამებრძოლებიც ბევრი ყავს. ერთ-ერთი კი ეთერ ქორიძია, რომელიც მასთან ერთად ახალგაზრდების წიგნიერებას ესროვნავს. ისტორიას ავი თავიდან, ახლა რომ მოვედი, სამთან კაცრი იყო თავიდან, რომ ეს ასე ისე თავის დროზე ყველაფერი წასვლა, წამოსვლა, მუშაობის სტილი ასე უნდა იყო, თავის დროზე უნდა მომსულიყავით, თავის დროზე უნდა წავსულიყავით და ამივით ისე გამოისვქენი, რომ მიჩვეული ვარ, რომ თავის დროზე უნდა მოვიდე, თავის დროზე უნდა წავიდე, ხო და გულისხმიერია და რა ვიცი, ყველაფერი კარგი მახსოვს, ცუდი არაფერი.